ზერეპორზე გადაყავს. აჰა. 4 ცხრიანი. აჰა. ცელკა. აჰა. ალტი და ტიელი ერთად. აჰა. სამიანი ესტე. მე დღევანდელი რიცხვი 06 10 17. ვაწვევით ქუთუაის. აჰა. ვიმეორებთ 06 10 17. ვაწვევით ვიდის. აჰა. და იწყებს ამოსვლას. აჰა. საჩვენი. ამას რო დაამთავრებს. აჰა. მოდე ტიელი. ამას აწვევი და უკვე გინულებს ალაროს. კაი, მიდი დააწირე მაგასაც. ეხლა უკვე განულებულია და აზრი არა აქვს. ეხლა 0-ს მოიგებს შეულებრის, აი. აი, 0-0. აჰა. კაი, მადლობა.